მოგესალმებით ყველას. Კიდევ ერთხელ უსმენთ არდაი დარდოს ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და აი ჩვენი ახალი რუბრიკაც გახდი ვარსკვლავი. Მოგეხსენებათ, ჩვენი მიზანია აღმოვაჩინოთ ნიჭიერი ახალგაზრდები. Გუშინ ასევე იხილავდით ჩვენს Facebook გვერდზე, არდაი დარდოს ოფიციალურ გვერდზე, ლაივს თავისუფლების მოედნიდან, თავისუფლების მეტროსთან შევიკრიბეთ, ასე ვთქვათ, აი მუსიკოსებთან ერთად, რომლებიც ახლა ესტუმრნენ არდაი დარდოს და ჩვენს აი ამ ახალ რუბრიკას და მე გუშინაც აღვნიშნე დღესაც გავმეორდები, რომ ამ ორ ნიჭიერ ადამიანს პუბლიკა იცნობს, თუმცა პოპულარულობა არასოდეს არ არის ზედმეტი, ხალხის სიყვარული, მსმენელის და მაყურებლის სიყვარული და მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ გვიყურებთ და რაც თავარია, სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი რუბრიკის, ჩვენი ახალი ცხელ-ცხელი რუბრიკის გახდი ვარსკვლავის პირველი სტუმრები, ასე ვთქვათ, მაესტრო, ხომ ასე უნდა მეთქვა, და ირაკლი ჯიქია. Მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. Მოგესალმებით. Და მადლობა, ესე იგი, ჩვენთან მომბრძანებით. Მე პირადად გუშინ ძალიან ვისი ამოვნე თავისუფლებაზე. თქვენი, ასე ვთქვათ, რეპერტუარით ძალიან კარგი ლაივიც გამოვიდა, ესე ვფიქრობ, ხალხმა ესე დადებითად შეაფასა. ჯერ მითხარით, როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით და ყველაფერი დავიწყოთ შემდეგ უკვე თავიდან. Მოგესალმებით, მივესალმები არდაი დარდოს მსმენელს და მაყურებელს. Ჩვენი დებიუტია, ასე ვთქვათ, ამ რადიოში და წარმატებას გისურვებთ. პირველად ხართ ხო ჩვენი სტუმრები, პლუს პირველად სტუმრობთ ჩემს გადაცემას და აი ჩვენს ახალ რუბრიკას გახდი ვარსკვლავი. თქვენი შემოქმედება აი როდიდან იწყება? როგორ აღმოაჩინეთ ერთმანეთი, ასე ვთქვათ, მე როგორც ვიცი, თქვენ ხართ ჯგუფი, ხომ ასე უბრალოდ დღეს ორი წევრი ხართ წარმოდგენილი. ასე რომ ის ორი წევრიც მოვიკითხოთ და გვითხარით, როგორ დაიწყო თქვენი, ასე ვთქვათ, თანამშრომლობა, მეგობრობა და ყველაფერი, რაც თქვენს ჯგუფთან არის დაკავშირებული. ჩვენი შეკრება, ჩვენი ჯგუფის შეკრება დაიწყო მარჯანიშვილის მეტროსთან. ხარია ჩემთხოვ. და როდის, რამდენი წლის წინ? დაახლოებით 3 წლის წინ. თითქმის 3 წელია, კი. თავარი, ასე ვთქვათ, აკომპანიმატორი, ვინც ჩვენ შეკრიბათ, ხო? შეკრიბა იყო საბა საფარელი. მოვიკითხავ საბასთან ათანს, ისინი ქუთაისში არიან. და საბასთან მოხდა ჩვენი შეკრება, შემდეგ ჩემი ირაკლის ნათაისესი ცალცალკე და მე ჩამოყალიბდით ერთ ჯგუფად და ყოველ დღე, ანუ იყავით მარჯანიშვილის მეტროსთან, უკრავდით. ნელა დროში დაიხვეწა ეს ყველაფერი თავიდან. შეიძლება თავიდან საბა სულ სხვა მუსიკოსთან უკრავდა, მომღერალთან უკრავდა და ნელ-ნელა როცა ჩვენ შევიკრიბეთ, რა თქმა უნდა, თავიდან უფრო მეტნი ვიყავით, მაგრამ დროში ქუჩის მუსიკოსები, ხო? ასე შეიძლება იყოს. ქუჩის მუსიკოსები. დრო 4-ს გაუძლო. და რა ზმღეროდით, აი მოხეტიალე. მოხეტიალე, კარგია, კარგად ჟღერს, ხო? თქვენმა მსმენელმა რომ გაიგოს ეს სახელი, ისე უფრო გვიცნონ ვიდრე სახელი და გვარებით, აი მოხეტიალე მუსიკოსები. დი. სხვათა შორის ჩვენ იმით ვართ განსხვავებულები, ყველასგან რომ ვართ, ვიყავით ძალიან ბევრი და ვიყავით განსხვავებული ჟანრები. აი მოდი აი ამ ჟანრზე ვისაუბროთ, ამ განსხვავებულ ჟანრზე. თითოეული, არა, განსხვავებული ჟანრი რას გულისხმობს? სხვადასხვა წევრი. კი, ზოგი მთის სიმღერას წერო და უფრო მეტად მე მაგალითად პოპ ზღერო. ანუ მრავალფეროვანი პროგრამა იყო მარჯანიშვილის მეტროსთან. მარჯანიშვილის მეტროსთან, თავისუფლების მეტროსთან. აი რის მიხედვით არჩევდით? სხვადასხვა ქალაქებში, ანუ ლოკაციას. ლოკაციას როგორ გითხრათ? სადაც აი მოგვინდებოდა გასვლა, ესე რაღაც კრიტერიუმის მიხედვით არ ვარჩევდით. და იყო მსმენელი და მაყურებელი, ვინც აი იცოდა რომ თქვენი გიქნებოდით და თქვენთვის პირადად მოვიდოდით. როდესაც თითოეული ჩვენთანგანი დავპოსტავდით, რომ ვართ ამ და ამ ადგილზე, იქ ხვდებოდა ხალხი და სხვადასხვაგვარად ჩვენ დაგეგმილად გავდიოდით, რადგან მარჯანიშვილის მეტროსთან სხვა პუბლიკა მოძრაობდა, თავისუფლების მეტროსთან სხვა, განაში სხვა და ასე შემდეგ. ეს მოხეტიალე მუსიკოსებიც, ანუ სახელი არ არის აი შემთხვევით დარქმეული რაღაცა და მარტო სიტყვაზე მარჯანიშვილის მეტროსთან უღერიან თავისუფლებაზე და აი ამის გამო არ გქვია ეს სახელი, დაგვერქვა თავისით, აი ესე ვთქვათ, ავტომატურად, იმიტომ რომ გარდა თბილისისა და დედაქალაქისა ჩვენ აქტიურად ჩავდიოდით სხვადასხვა რეგიონში, საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. სამეგრელოს ძალიან
ჩვენ აქტიურად სტუმრობდით იმ ქუთაის სამეგრელო მაინც ჩავაგახე მოვიკითხოთ სამეგრელო მე ძალიან მიყვარს მე განსაკუთრებით კერძე მიყვარს მეგრული ლაშა დავიწყე ჭამაზე საუბარი ძალიან ხშირა ჩავდიოდით საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და ამიტომაც შეგვერქვა და ჩვენ მოხეტიალე მუსიკოსები. კი, ხალხმა საგვარქვა და ანუ გარდა იმისა, რომ ესე იგი ემსახურებით თქვენ საყვარელ საქმეს და ემსახურებოდით, პლუს ეს იყო ალბათ თქვენი შემოსავლის წყარო, ხო? ის რომ ადამიანმა რაღაცა გაიტანოს თავი. ოღონ ნაწილობრივი, იმიტომ რომ ჩვენ უმეტესად მე მაგალითად ჩემს თავზე რო ვთქვა, მე მსიამოვნებ და ღერა ქუჩაში და მაგიტომ ღეროდი ძირითადად შემოსავლის წყარო ჩემი ქუჩის მუსიკა. ძალიან იშვიათად ზოგადად ქუჩის მუსიკოსი რო ხარ ეს სიამოვნებს იმიტომ რომ სიტყვაზე აი როგორ თქვა თუ ხო მაგრამ ხო გინდა არსებობა რა ხო მაგრამ მე ვარსებობ ხო თუ ხარ ოპერის მომღერალი შენ ყავს აი კონკრეტული აი ამ ოპერის ჟანრის მსმენელი ქუჩა კიდე ისეთი ადგილია რომ ყველა ჟანრის მსმენელი აი ძირითადად მაინც აი ქუჩაში რა სიამოვნებთ აი გეცოდინება და კიდე რიტმული რიტმული რომ რიტმში გადაადგა ნაბიჯები რაღაცა ცეკვა-ცეკვით იმძრაო თუ რა გიტარასთან ხა როგორი ძნელია რომ დაუშვათ იგივე სახესიმღერა და ასე შემდეგ ბევრი პოპი შეასრულო საბა ისე უკრავდა ისეთნაირად აი ირაკლიც ხა აგრძელებს პოპის გარდა მე არ შემიძლია მაგალითად აი ჩემი ჟანრია და ყველანაირად რა დავარგებთ უჩას ამას და და ისე მაინტერესებს მე რატომღაც ფიქრობ რომ აი რესტორანში და იგივე საკონცერტო დარბაზებში ალბათ უფრო მარტივია სიმღერა ვიდრე ქუჩაში ხო იმიტომ რომ ცივა ქარია წვიმს რაღაცა ყელის ფორმაში უნდა იყოს ხო ესეთი ის რა ქვია რაღაც კურიოზივით მახსენდება ერთხელ თავისუფლების მეტროსთან მღეროდით თუ არ ვცდები ზუსტად ერთი წლის წინ აი მარტი იყო და მარტში როგორც ყოველას მოგვეხსენება წამში შეიძლება ამინდი შეიცვალოს. ხო. აი გუში მაგალითად მზე იყო, მერე წვიმა, მერე ქარი იყო, ხო. აი მღეროდით და ჯერ მზე იყო რაღაცა ჩვენიერი ამინდი და უცებ წამოვიდა წვიმა, საშინელი ქარი ამოვარდა. ჩვენ მაინც არ შევწყვიტეთ რა სიმღერა გავაგრძელებთ და აი რომ მოვდიოდით სახლში. გზაში ვფიქრობდით რომ რას ქვია მოხეტიალე მუსიკოსები ჩვენ ყოფილვართ თუნდაც ექსტრემალი მუსიკოსები მეთი აი ყველანაირ სიტუაციაში რომ ღერი მაინც არ ჩერდები ეს არის ჩემთვის აი ქუჩის მუსიკა გასაგებია კლე ძალიან მიხარია ის რომ დღეს გვესტუმრე და ზოგადად ძალიან მიხარია ის რომ დაიწყო კიდე ჩემს გადაცემაში ეს ახალი რუბრიკა გახდი ვარსკვლავი და თქვენ სხვა ასე ვთქვათ მონაწილეებს რას უსურვებდით იმიტომ რომ ალბათ დამეთანხმებით რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა ვისაც აქვს სურვილი ისე რომ იმღეროს ვისაც აქვს სურვილი თუნდაც შეიძლება იცნობდეს კიდე ხალხი როგორც თქვენ შემთხვევაში უბრალოდ კონდე სრული ის რომ არ დაიდარდოს ეთერის მეშვეობით თავის მსვენელს და მაყურებელს მოეფეროს. ზოგადად ერთი რამ მინდა თქვა. ამ სფეროში ყოფნა არის ძალიან ბევრ სირთულესთან დაკავშირებული. ყველა სირთულე უნდა გადალა, ხო? უნდა იბრძოლო, არ უნდა დანებდე და ყოველთვის მიაღწევ მიზანს. მე ძალიან დიდი ხანია ვცდილობ, შრომობ, წვალობ, რომ რაღაც შედეგი დავდო და არ ვაპირებ გაჩერებას, იმიტომ რომ ჩემი მაქსიმუმი მე ჯერ არ გამიკეთებია და ასევე მოგიწოდებ თქვენს რომ იშრომეთ, იბრძოლეთ და აუცილებლად მიაღწევთ. მე მგონი ხო, გარდა იმისა რომ ადამიანი ამ სფეროში ნიჭიერი უნდა იყოს, ალბათ პირველ ადგილზე მაინც ის არის რომ უყვარდეს შრომა, საკუთარ თავზე მუშაობა და მიზან დასახული იყოს, ვიცი ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ მე ვიცი ბევრი ზარმაცი ნიჭიერი ადამიანი და ვიცი ბევრი ნაკლებად ნიჭიერი ადამიანი, ვისაც შეუძლია ის რომ იბრძოლოს, გააკეთოს, იქაც იყოს, აქაც იყოს და ყველა ფერი შეძლოს უფრო ნიჭიერ ადამიანთან შედარებით. თქვენ აი პირველ რიგში თუ რაღაც საქმეს კიდებ ხელს, ჯერ ეს საქმე უნდა გიყვარდეს. როცა საქმე გიყვარს, მე უკვე აღარ უნდა იზარმაცო, იმიტომ რომ სიზარმაცეს მოაქვს ძალიან დიდი წარუმატებლობა. ხო, მაგრამ შენ არ გინახავს მომღერალი, რომელსაც უყვარს სიმღერა, მაგრამ ძალიან ზარმაცია. მე ბევრი. კი, მე ბევრი მინახავს, ვაიმე. მე ისე კარგად მღერი, მაგრამ აი სიმღერა არ მაქვს, ხო და წადი, ჩაწერე, რაღაცა გააკეთე ხო, რომ მქონდეს. მაგრამ სხვა შეს მაგრად ხომ ვერ გააკეთებს ამ ყველაფერს. მე ცი ძალიან ბევრი
ხამე მაქვს ვოკალის მასწავლებელთანაც გათანაბრები. აი მე მაინტერესებს რა საკიდან მღერით, სანამ აი 3 წლის წინ შეიკრიბებოდით ამ ჯგუფს, ყველაფერს რომ თავი დავარებოთ, რა საკიდან მღერით და გაქვთ თუ არა ზოგადად მუსიკალური განათლება? მე 3 წლიდან მღეროდი სტუდია ინკიბენტიში, ბავშვობაში, ქალაქ ფოთში. მინდა დიდი სიყვარული გამოხატო ხემძვანელ გია ჯანელიძესთან, ჩემი ვოკალის მასწავლებელ ნათია ჯანელიძეს მიმართ. მათი ძალიან დიდი დამსახურებაა, რომ მე დღეს ვღერი. და მინდა ასევე მოვიკითხო ჩემი ვოკალის მასწავლებელი ზაზე წურწუმია, რომელმაც შემდეგ განავითარა ჩემი უფრო გზა. მე 6 წელი ვსწავლობ მუსიკალურ სასწავლებელში. ანუ მუსიკალური განათლება მაქვს, ასე თუ ისე. ბავშვობიდან, აი როგორც მაესტრო მთქვა, მეც ასეთი ასაკიდან მღეროდი რა. რაც კი ლაპარაკი დაიწყე, მე მგონი ისე მღერი. მაგრამ ყოველთვის რა ასაკიდან ლაპარაკო? მე ეს თემა ყველაზე მაინტერესებს ხოლმე და ყველას ამას ვაკითხე. მე არ მახსოვს როგორც გეუბნებიან. გეუბნებიან წინახევრის უკვე რაღაც ამბობ. მაგრამ წინახევრის ასაკში მე მგონი მე 2 წლიდან დამიწყე საუბარი და იმის შემდეგ აღარ ჩერდები. რაც უნდა გაჩერდე და უნდა ლაპარაკოს. მე მარტოც კი ლაპარაკობ ხოლმე საკუთარ თავთან, აი მანქანაში. და ასე შემდეგ და არ ვიცი ესე ყარა. მე ხერი ხოლმე მაგალითად მარტო თუ საჭესთან ვარასან აუცილებლად ვგერი. ისე მინდა რომ აი ეგ ნიჭი მეც მქონდეს, აი შენს თავთან საუბარის მარტო როცა ვარ. იცი აი იმუშავე. სახში ვცხოვრობ მარტო და აი მე ველაპარაკები საკუთარს თავს. არა. ისე რა კარგია, ძალიან ნადვილი. ეს ყველაფერი. შეხეთშეს მე იმდენად ბავშვობაში სურვილი მქონდა, რომ რადიო წამყვალი ყოფილიყავი. ესე პატარა მაგნიტოფონები ხო იყო და ესეთი კასეტები, თითით რომ თუ რაღაცა ფანკრით რომ ცდილობდი, ხო? აი, რაღაცა ვითომ სანამ სიმღერა დაიწყებოდა, ესე დაპაუზებული მქონდა, ვაცხადებდი, შემდეგ პაუზას აუშვებდი სიმღერის. ხო და შედეგი. კი, მე შეხეთშეს მე რაც მინდა ყოველთვის ვახცევ. ყოველთვის ასე იქნება, სანამ მე ვარ ხოლაშამ. ეხლა უძრავა ქალაქში ხომ ასე ამ სიმღერას შევასრულებთ, ამ სიმღერის ისტორია. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ნახვები აქვს ამ სიმღერას, უყვარს მსმენელს და ფიქრობ რომ რადგან დღეს პირველად გესტუმრეთ, პირველად ესტუმრეთ არ დაიდარდოსა ჩემს გადაცემას, ძალიან საინტერესო იქნება თქვენებური ვერსია, ანუ ორში შესრულებული ეს სიმღერა ჩვენს ტალღას. ეს სიმღერა, მოდი ეს თავიდან ვიტყვი რომ ამ სიმღერის მელოდია, მუსიკა არის გიგა მათიაშვილის და ტექსტი არის გიორგი ზანგურის, პოეტი გიორგი ზანგურის ტექსტია. თავიდან სულ სხვანაირ სტილში სრულდებოდა ეს სიმღერა, თუმცა არ არსებობდა სტუდიური, ანუ სტუდიური ვერსია, სტუდიური ჩანაწერი. შემდეგ საბა საფარელმა გააკეთა თავისებური ვერსია, ანუ მუსიკას გადააკეთა, მუსიკა გადააკეთა და ეს ვერსია სრულდებოდა. მუსიკა რა ვერსია გააკეთეს? ანუ გადააკეთა, სხვა ვერსია გააკეთა. სრულდებოდა ქუჩაში მხოლოდ. ანუ ეს ვერსიაც არ ჩაწერილა. ხოლო აი რა ვიცი, ძალიან ბევრჯერ სხვადასხვა ადგილას ვასრულებდით ამ სიმღერას, მაგრამ რატომღაც მარჯანიშვილზე ბექასი და ჩემი დუეტი გახდა პოპულარული და გავარდა. ანუ მოხეტიალე მუსიკოსების მიერ შესრულებული ეს სიმღერა გავარდა. მოხეტიალე მუსიკოსებს როცა ახსენებენ უძრავობა ხალხში სიმღერას და ჩვენი ნიშა. აქ რამოდენიმე SMS ამოვიკითხავ, მიხარი ხართ ბიჭებო? გაიხარეთ ბიჭებო, მაგრები ხართო. ვაუ მაესტრო. მე მინდა თქვენ ბევრი წარმატებები გისურვოთ. მე როგორც ვიცი, სიახლეებია ხო თქვენსკენ? და მოდი ამ სიახლეებზე ვისაუბროთ და აქვე როდის იქნებით ახლა მარჯანიშვილის მეტროსთან ან თავისუფლების მეტროსთან ვაგრძელებთ ისევ ალბათ დრო და დრო ხო? კი, ვაგრძელები და გაგრძელებაზე მოვიწვი. პანდემიიდან გამომდინარე, ანუ ჩვენ დიდი ხანია შეწყვეტილი ქონდა ქუჩაში სიმღერა და ქუჩაში დაკვრა. თუმცა ახლა რეგულაციების მოხსნის შემდეგ გუში მოიხსნა ხო? თუ დღეს? დღეს ხო? ხო. ეს მოიხსნებოდი და ნელ-ნელა ვიწყებთ ისევ და ვაგრძელებთ ქუჩაში სიმღერას. ძირითადი ლოკაციები მაინც მარჯანიშვილი და თავისუფლების მოედანი რჩება ჩვენთვის. და დრო როგორია საღამოს? ანუ 9-მდე უნდა მოვასწროთ, ანუ რამდე ხო? კი, 9-მდე უნდა მოვასწროთ. Ну, ამ შემთხვევაში. და დილითაც. მოკლედ რო ვთქვა, მთელი დღის განმავლობაში შეუძლიათ ან მარჯანიშვილზე, ან თავისუფლების წინ. როცა გვცალია ხოლმე.
Solistma. Da, esimgera ასე ვთქვათ, შექმნილია, შეკრულია, გამზადებულია. Ვაპირებთ კლიპი გადავიღოთ აპრილის ბოლოს. Და შემდეგ და დააპრემიერებთ ეს სიმღერა. Შემდეგ დააპრემიერებთ ამ სიმღერას და რაც შეეხება ხა ქუჩის მუსიკას, ძირითადად საბანათანი ქუთაისში ცხოვრობენ, ყვე. მე და ირაკლი თბილისში, მაგრამ ჩვენ დაშლილები, ასე ვთქვათ, არ ვარ და გაყოფილები, ჩვენ ისევ ერთი გუნდი ვართ. Да, ბევრი кай საინტერესო. ბევრი კარგი საინტერესო სიახლეა. თან მითუმეტეს პროდიუსერი თუ ყავთ, ეს ძალიან მაგარი ამბავია და მინდა მოგილოცოთ. მადლობა. და ბევრი კარგი სიმღერა შეიქმნა, იმიტომ რომ ერეკლე დიდიას მე პირადად არ ვწო, მაგრამ მის სიმღერები რაც მის მხრიდან მოდის ჩვენ სტალღაზე და პრემიერდება, მართლაც ნიჭიერი ადამიანია და წარმატებს უსურვებ მას ასევე და ძალიან კარგი გადაწყვეტილება ის რომ თქვენ ჯგუფს ასე ვთქვათ, ეყოლება ესეთი ადამიანი სათავეში. თავი არის ავტორო სიმღერები იქნება ჩვენი და მე მგონი ხალხს მოეწონოთ, მოვაწონოთ. კი, ეს საავტორო და საკუთარი ყოველთვის უფრო საინტერესოა. კი, რა თქმა უნდა. თუმცა, როცა ჯგუფი თავის ვერსიას გთავაზობს ამა თუ იმ სიმღერის, ეგეც საინტერესოა. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ თავი კოპირება არ მოხდეს ზუსტი, ხო, როგორც ხდება ხოლმე ხშირ შემთხვევაში. ირაკლი, რამის ხომ არ დავამატებთ? მე მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ყველას და ასევე აქედან მოვიკითხავ მე სამეგრელოს. სამეგრელოს არა, ეს ნათანს. სულ სამეგრელოს როგორ კითხავ ძმაოში. შენ საიდან ხარ მაესტრო? წარმოშობი. ფოთელი ვარ. შენ სახლოს ხარ ეს? ფოთელი ვარ, მაგრამ არ ვარ მეგრელი. ო, ეს პროგრულია. ფოთელი ვარ, მოვიკითხავ თელფოტს. მე მოვიკითხავ ჩხოროწყუს საიდანაც მე ვარ. კარგი და ორი ოდო სიტყვით ახალ სიმღერაზე წვიმს. დიახ, ჩემი სოლო სიმღერის პრემიერა. ეს სიმღერა შეთავაზეს ამ სიმღერის ისტორია იყო შემდეგნაირად. ათენში ოდესაც ვიყავი წინ წელს კონცერტზე, უეცრად Facebook-ზე გადავაწყირო ქავტონიო მღეროდა ლამას სიმღერას. მე და სამამაც გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი ვერსია გაგვეკეთებინა და შემდეგ ნინოს გავუგზავნე. ნინოს ძალიან მოეწონა ჩვენი ნამღერი, მოგცა ამ სიმღერის შესრულების უფლება. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ნინო ბაშაროვს ასეთი კარგი სიმღერის შექმნისთვის და ჩემ ვერსიას დღეს ვაპრემიერებ რადიო არდაიდოში თაკომელიკიშვილთან ერთად და იმედი მაქვს თქვენს მსმენელს და ზოგადად საქართველოს ეს სიმღერა მოეწონება. მე ეს არის პირველი სიმღერა, რომელიც დღეს დაპრემიერდება, ხო, შენი სოლო სიმღერა ჩვენს ტალღაზე და სამალოდ გერით უკვე ჯგუფის მიერ წარმოდგენილ სიმღერებს და მინდა წარმატებები, ბევრი წარმატებები გისურვო, ძალიან მიხარია ის, რომ სიახლე მე პირადად ძალიან მსიამოვნებს. იმიტომ რომ საჭიროა სიახლე ქართულ შოუ-ბიზნესში, ესტრადაზე, სცენაზე, ანუ ყველგან, ყველგან, ყველგან და მე დარწმუნებული ვარ აქვე ბევრი ნიჭიერი ადამიანი გამოჩნდება. ჩვენი მეილი არის მითითებული ჩვენი ლაივის დასრულებისთანავე და შეგიძლიათ გამოაგზავნოთ თქვენი ნამღერი და შემდეგ ჩვენ აუცილებლად გადავარჩევთ და ეტაპობრივად თითოეულ თქვენთანაც მიეცემა საშუალება იმისა, რომ გვესტუმროს, ესტუმროს ჩვენს გადაცემას და რასორი ხელი შეუწყოთ ქართული სიმღერის განვითარებას და ნიჭიერი ადამიანების აღმოჩენას. სწორედ ამიტომაც შეიქმნა რუბრიკა გახდი ვარსკვლავი. მაესტრო ირაკლი ჯიქია, მადლობა მობრძანებისთვის და ამ შემთხვევაში მოვისმენთ მაესტროს სოლო სიმღერას, სწორედ ამ სიმღერით დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა, თუმცა ჩვენი ურთიერთობა საღამოს 10 საათამდე გრძელდება. მაესტროს სიმღერა წვიმს. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ. გადაცემა მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებათ ნახვამდის.